დაიწყო უკვე 2023 წელი და პოლიტიკური განხილვის მთავარი თემა არის ისევ მიხეილ სააკაშვილი და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. დღეს აქტიურად დაიწყო საუბარი იმაზეც, რომ შესაძლოა შეიქმნას ეგრეთ წოდებული სააკაშვილის სია. თქვენი განცხადებების მიხედვით, თქვენ მიგაჩნიათ, რომ სააკაშვილს არავინ წამლავს და სწორედ ამიტომ საინტერესოა ახლა რომ გვითხრათ, როგორ შეაფასებთ ამ წამოწყებას და ზოგადად რას უკავშირებთ ასეთ აჟიოტაჟს? Ну, кавширеф имас, რომ მიხეილ სააკაშვილს ციხიდან გამოსვლა უნდა და ნებისმიერი ადამიანის უფლება ყველაფერი გააკეთოს ციხიდან გამოსასვლელად. შესაბამისად, მე არანაირ პრობლემას ვერ ხედავ, ვიღაცა რაღაციას ადგენდეს ამასთან დაკავშირებით. პრობლემა მე ის გონია, რომ როდესღაც ხო უნდა შეცვალონ ბრძოლის ტაქტიკა, თუ ის არ მუშაობს. Და თუ შენ არ წვლი ბრძოლის ტაქტიკას და სულ წაგებისკენ ხარ მიდრეკილი, მე მგონი ჩვენი მოსახლეობა არ არის ვალდებული, რომ წაგებულ ბრძოლას უყუროს სულ და ის მოწყობილი სპექტაკლი, რომელიც ახლა დარწმუნებული ვარ ყველაზე მეტად ქართულ ოცნებას აწყობს, არ აფთელი რაღაცა წლების განმავლობაში არ ვაყურებინოთ, იმიტომ რომ მე მგონი ყველასთვის გასაგებია, რომ მიხეილ სააკაშვილს წელწადნახევრის განმავლობაში რომელიმე წამალდეს, ახამდე მოწამლავდნენ. და გასაგებია ისიც, რომ ეს ჯანდაცვის არგუმენტები, რომ ავათავარ, ცუდათავარ ყდები, ყოველთვის არ იმუშავებს და რაღაც მომენტში ეს გახდება სასაცილო. ჩვენ ახლა ფიქრობთ, რომ რაღაც თვალსაზრისით უნდა გავიდეთ ამ თამაშიდან. საერთოდ უნდა გავიდეთ და დავივიწყოთ მიხეილ სააკაშვილის საკითხი, რამდენადაც ეს იქნება შესაძლებელი. რაც მალე ვიზამ თამაშს, ჩემი აზრით არის უკეთესი, იმიტომ რომ ყველაფერს გააკეთებს ქართული ოცნება, რომ ეს არ დაგვავიწყოს. სულ იყოს, აი წარმოიდგინეთ, როგორ უნდა დაამთავროს ქართული ოცნება ეს გასართობი, რომელიც ახლა აქ მისთვის მოწყობილი. თუ ჩვენ ამას ქართული ოცნების სახით შევხედავთ, შიგნით რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, აქეთ მიხეილ სააკაშვილზე ხანიძახიან ხდებაო, ხანიძახიან მოწამლესო, ხანიძახიან ჭამსო, ხან არ ჭამსო და რა ვიცი, ნაცვლად იმისა, რომ ილაპარაკო, რაც მართლა ქვეყანაში პრობლემებია მოგროვილი, მათ შორის ქართული ოცნების მართველობის შედეგად, მათ შორის იმ შეზღუდვების შედეგად, რომელიც ყოველდღურად ხდება ამ ქვეყანაში და იმ ჯარიმების და რეგულირების შემოღებით, რომელსაც მართლა გინდა მანქანიდან დაწყებული, გინდა დანისტარებით ხელისუფლება აკეთებს. ხელისუფლება ამ პროცესში არ საუბრობს, პატიმრებზე არ საუბრობს, ამნისტიაზე, არაფერზე სერიოზულზე არ საუბრობს. საუბრის თემა არის მის არის თუ არა ცუდად, კვება თუ არ კვება, არავათ არის თუ არ არის და ამადოლობა თვითონ აქვს მიხეილ სააკაშვილის ანალიზებიც მას აკვირდება თვითონ და რა ვიცი, ნელ-ნელა ხო მიხეილ სააკაშვილი ორი წლის მერეც რო ჯამთელად იქნება და ვთქვათ გარდაცვლილი რო არ იქნება ღმერთმა დიდხანს ამყოფოს, მერეც რო ლაპარაკი მიდის რო კლავენ ციხეში მიხეილ სააკაშვილს, ეს როგორ შეიძლება ჩავთვალოთ სერიოზულად? ნაცვლად იმისა, რომ ეს თემა დავამთავროთ რამენაირად და სხვა თემაზე გადავიდეთ, დავამთავროთ თუნდაც იმითი, რომ ან ნაცმოძრაობამ დადოს პირობა, რა არის მისთვის დასნიშნავს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, ან ქართულმა ოცნებამ დადოს რაღაცა თავის წინადება, რომ ამ დროს ვათავისუფლებთ და დავასვენოთ საქართველოს მოსახლეობა ამ სიგიჟისგან, რასაც წლებია ვაცხოვრებთ და მიხეილ სააკაშვილის პატიმრობასთან ერთად კიდევ უფრო და უფრო იმატებს ეს სიგიჟე. ჩვენ ამაზე ვიმოწერთ. თუ არც ერთი მხარე ამ დათმობაზე, რომელზეც თქვენ საუბრობთ, არ წავა, ან როგორ უნდა განვითარდეს პროცესები, რას ელოდებით თქვენ? თქვენ აცხადებდია? ადამიანების თავშია პრობლემა. ანუ ჩვენს თავშია მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის, რომ რამდენი ხანია ეს ხალხი არ გვინახავს. მაგრამ ჩვენს თავშია და ჩვენ არვანებებს თავს, როგორც ისინი არვანებებენ თავს, ისე ჩვენ არვანებებს თავს. და ჩვენ რაღაცნაირად ეს უნდა დავძლიოთ. თორე წარმოიდგინეთ, აი თქვენ აწყობილი გაქვთ ინფრასტრუქტურა, მთელი 10 წელია იცით, როგორ გააგრძელოთ პოლიტიკური ბრძოლა, მithumetes შეპყრობილ მოწინააღმდეგესთან და ამ ზიზღის კამპანიით ამდენი ხნის განმავლობაში ქვეყანას მართავთ. რა გარანტია არსებობს, ან როგორ შეიძლება ეს ვიფიქროთ, რომ 2024-მდე ქართული ოცნება იქნება გულმოწყალე და ნაციონალური მოძრაობა სხვა თამაშს ისწავლის. თუ ჩვენ არ დავივიწყეთ ეს ხალხი და ჩვენ ანუ საზოგადოებრივი მოთხოვნა თუ არ დადგარო, წადი თქვენ დედაცვატირი ერთისას და მეორისას, მანამდე არაფერი არ შეიცვლება. და არც ვართ მე მგონი ღირსი რომ შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ ეს გვინდა, ეს არის მთავარი ატრაქციონი, რაც ქვეყანაში ხდება 2023 წელსაც. მაშინ ხო ჩვენ გვდომებია პირველ რიგში ამის გაგრძელება, იმიტომ რომ თუ საკუთარ თავში ვერ ნახეთ პრობლემა, არაფერი არ გამოსწორდება. ეს მე ამჯერა რომ მიხეილ სააკაშვილი გამოსწორდება ან ციხეში, ან ციხის მერე. მე ამჯერა რომ ქართული და გამოსწორდება და ისინი უცბად ხანერად დაიწყებენ მართლობას. ერთადერთი სხვა მოთხოვნა უნდა დადგეს. უბრალოდ ეს ხალხი უნდა გახდეს, ამათი არსებობა უნდა გახდეს არაადეკვატური. თუ ჩვენ ეს ნაწილი ვერ გადავაბიჯეთ, აი როგორც ნაციონალური მოძრაობის არსებობა ხდება ნელ-ნელა არაადეკვატური. ა დაუძულებელი, რომელსაც ლიდერი ვერ გამოყავს და შიმშილობა ამის რადიკალური ამ პროცესში, ბატონო იაგო. ჩვენი როლი არის ჩვენ თავს უნდა მივხედოთ ჯერჯერობით. ეს ასე არის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენც გვაქვს პრობლემები და ჩვენც უნდა გამოვსწორდეთ, ესე რომ ვთქვათ. ჩვენც უნდა ვაჩვენოთ საზოგადოებას უკეთესად და უფრო გასაგებად ის რისიც გვჯერა და რაღაცნაირად უნდა
დისტანცირდეთ ამ სანტა ბარბარასგან, რაც ქვეყნის პოლიტიკურ სპექტრში ხდება ახლა. არ ვიცი ჯერ ზუსტად როგორ გავაკეთოთ, მაგრამ პირდებით რომ 2023 წელს ამ კითხვაზე პასუხს ვიპოვით, რომ რაღაცნაირად ადამიანებს ვაჩვენოთ, რომ ჩვენ გამსხავდებით იმ პოლიტიკური სპექტრისგან, რაც დაგვხვდა. ბატონო, თქვენ ახსენეთ მანამდე, რომ უნდა დისტანცირდეთ, თუ გულისხმობთ თქვენი პარტიის გარდა მსგავსი მოსაზრება აქვს თუ არა თქვა თქვენს კოლეგებს. ჩვენს კოლეგებს, არ ჩემი კოლეგები მოგეხსენებათ, ბევრია და სხვადასხვანაირი შინაარსი და ხასიათი. ოპოზიციურ პარტიებში თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორ არიან თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით განწყობილი? ახალი წელი დაიწყო და სწორედ საინტერესო ოპოზიციური სპექტრის პოლიტიკური გეგმები და მოლოდინი როგორია, მაგალითად თქვენ შესახებ უკვე გვესაუბრეთ, არის თუ არა რაიმე კონკრეტული ნაბიჯები თუნდაც თქვენ გუნდში, რომლის გადადგმასაც გეგმავთ? კი, როგორია, ჩვენ ახლა გვინდა გავაკეთოთ, ხო არსებობს ამ ქვეყანაში ტელევიზიები, ერთპარტიული ტელევიზიები, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას თავისი ტელევიზია აქვს. ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად გავაკეთოთ მრავალპარტიული ტელევიზია და გვინდა რომ ჩვენს კოლეგებს შევთავაზოთ, რომ აი რაღაცა იქნება იმ პოლიტიკურმა პარტიებმა, ვისაც ტელევიზიები არ გვაქვს, მოდი გავაკეთოთ ისეთი ტელევიზია, სადაც გარკვეული დრო დაგვეთმობა, ჩვენ სათქმელს ვეთყვით ადამიანებს და განსხვავებით იმ მედია მეინსტრიმიდან, რომელსაც უბრალოდ საგიჟეთი ხდება, ხდება ისეთი ამბები, რაც რეალობაში არ ხდება. უბრალოდ მოგონილია ამ ჩვენს იმ კოლეგებთან ერთად, რომელსაც მართლა ლაპარაკი უნდათ და მე მგონი ცხადია, რომ დასაწყებია მართლა სხვანაირი საუბარი ქვეყნის პოლიტიკაში, იმიტომ რომ ეს მე არ ვიცი რა უნდა გაგრძელდეს დისკრედიტაცია მთელი პოლიტიკური სპექტრის იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ სერიოზულად ლაპარაკი არ უნდა არავის და ხალხი რო უყურებს ამ არასერიოზული ხალხის ერთობლიობას, შეუძლებელია აქ რამე პერსპექტივის განცდა არსებობდეს და ჩვენ გვინდა რაღაც თვალსაზრისით, რომ პირველად აი ყველა ხო ამბობს, რომ ობიექტური მიუკერძოებელი და ასე შემდეგ, აი გავაკეთოთ მიკერძოებული არა ობიექტური, სუბიექტური, მაგრამ მრავალპარტიული, სადაც სხვადასხვა პარტიები ერთმანეთში ლაპარაკს დაიწყებენ ტელევიზია. და გვინდა რომ ამასთან დაკავშირებით ვესაუბროთ სხვადასხვა ადამიანებს. ამავდროულად გვაქვს კანონ პროექტები, რომლებიც გვინდა რომ წინა ფლანგზე იყოს წამოწეული. და გვინდა რომ ჩვენი საკითხები, რომელიც ჩვენთვის არის პრიორიტეტული, მხოლოდ ამით დავკავდეთ ჩვენი დროის 80-90%. 10-20% შეიძლება ხარკი იყოს ამ სანტა ბარბარას მიმართ, რომელიც მედია მეინსტრიმი აშუქებს ქვეყანაში და პოლიტიკური პარტიები ასაზრდებენ, მაგრამ დანარჩენ ჩვენ გვინდა რამენაირად გავიდეთ ამ პროცესში. სიდან და ადამიანებს სხვანაირად დაველაპარაკოთ მართლა იმ საქმეზე, რომელიც მათ აწუხებს. რა გამოგვიო არ ვიცი, მაგრამ აი მიდეკილება ეს იქნება ჩვენ და ვთხოვ მართლა ადამიანებსაც, რომ გვასწავლონ მათთან ურთიერთობის ფორმები, იმიტომ რომ ის ფორმები, რომლებიც ახლა პოლიტიკურ სპექტრში არსებობს, ჩემი აზრით არაგულწრფელია და საერთოდ თანამედროვე სტანდარტებს არ პასუხობს. თქვენი გეგმების შესახებ გასაგებია, თუმცა აი ამ ყველაფრის ფონზე ბატონი იაგო მაინც გვესმის კონკრეტული ოპოზიციური პარტიების მხრიდან დაანონსებული აქციების შესახებ. ამას როგორ შეფასებას მიცემთ? ჩემი აზრით, ჩვენ აქციებს აქვს რეპუტაციულად სახელი გატეხილი ქვეყანაში. არა იმიტომ, რომ აქცია საჭირო არ არის. აქცია ყოველდღე უნდა მოუწყო მთავრობას, ჩვენთან ისეთი სიტუაცია გვაქვს ახლა. მაგრამ აქციების მოწყობა ისე, რომ არაფერი არ გინდა. ან რა გინდა არ იცი. ან ადამიანებს გასაგებად ვერეუბნები რა გინდა. ამ დროს აქციების მოწყობა ხო აქციებიდან ხალხის დაფრთხობას ნიშნავს. აი წარმოიდგინეთ, რა უნდა იყოს უფრო მეტი სტანდარტი იმას, რომ ატარებ აქციას, თუ სწორი მოთხოვნა ამ აქციას ხალხი ემატება, თუ არასწორი მოთხოვნა აკლდება. ბოლოს როდის გახსოვთ, რომ ერთი აქციიდან მეორე აქციაზე ხალხმა მოიმატა. ხო გასაგებია, რომ ეს პოლიტიკური სპექტრი რაც არის რაღაცნაირად საფრთხობელად ქცეული, რომელიც მიტინგებიდან ხალხს უშვებს სახლში, ანუ მიტინგში ის ოპოზიციური პარტიები, საქმეთა საზოგადოების წევრები ფაქტობრივად გამოყენებულია ბოლო პერიოდში მიტინგების დასაშლელად. და ჩვენ გვაჩნდა, რომ აი დროზე ქნან, ანუ ბარემ მალე ქნან იანვარში ეს, ან გაზაფხულზე ქნან ეს აქციები, რომ მივხვდეთ, რომ არ გამოდის ასე და მე უკვე აღარ გაგრძელდეს ამაზე საუბარი. იმიტომ რომ აქციები სხვანაირი ფორმით არის ჩემი აზრით დასაორგანიზებელი. აქციები ხალხთან ერთად არის დასაორგანიზებელი იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ხალხს მართლა აწუხებს და არა იმის გამო, რომ სიტყვაზე მიშასწნევა დაუვარდა, ან რაღაცა უწყალობა. თუნდაც ეს მოთხოვნა ბატონო იაგო, რაც ბოლო პერიოდში გვესმის ხოლმე მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანის მოთხოვნით გამართული აქციები, თვლით რომ არასწორია, რადგან ხალხი არ ემატება იმაზე მეტი, ვიდრე ელოდებიან ხოლმე? ნებისმიერი აქცია, რომელსაც უფრო ნაკლები ხალხი მისდის, იქეთ და იქეთ ცხადია, რომ არასწორად გზაზე დგას და მანცლება უნდა გააკეთოს. აქციები რიცით რამდენ ამაზეა გასაკეთებელი მართლა? აი ნახეთ, მანქანის შუშას რო გიბურავენ და ჯარიმებს რო გიზრდიან ფაქტობრივად ყველაფერზე, ამაზე რა აქციას არ მსახურებს ქართული ოცნება? მაგრამ ამაზე აქციას და არა ყველაფრისთან ერთად არეულ აქციას, დანების სტარება და ჭრელი და ბასრინითების სტარება რო იკრძალება, მაგაზე რა აქციას არ მსახურებს ქართული ოცნება? ჯარში ვიძულებით წაყვან არ უნდა ხალხის, ამაზე რა აქციებს არ მსახურებს ქართული ოცნება? თქვენ გააქვთ
მიმართულებებით, ბატონო იაგო, კონკრეტული ნაბიჯები უკვე დაგეგმილი? აი რა საკითხების თუნდაც ჩვენ გვინდა რომ ვიფიქროთ. ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად ვისწავლოთ ჩვენი საკუთარი აქციების ჩატარება, რომელიც თავრობის გადაყენების კი არ არის მიმართული და რევოლუციას კი არ აპირებს, არამედ ადამიანებს აკონსოლიდირებს, ადამიანების მოთხოვნას აკონსოლიდირებს და ამ არჩევნებამდე ადამიანები მიყავს მომზადებული ვის რა უნდა ამის მიხედვით. ჩვენ მართლა სასწაული გვაქვს ეს თუ წარმატება თუ გვინდა, იმიტომ რომ პირველად დავდექით ფაქტობრივად ამ საჭიროების წინაშე და აღმოჩნდა რომ ეს ველიც როგორც პოლიტიკური და მედია ველი არის დაბინძურებული, სადაც ადამიანს ძალიან უჭირს თყვან მართლის გარჩევა, აქცია თაველიც ასეთია, ყველაფერზე აქციას ატარებს, უმიზნოთ, აი ყველაფერზე სადაც ადამიანებს გამოსვლას თხოვს და მე ვერაფერს ვერ ეუბნება და ჩვენ არ გვინდა ეს დაგვემართოს. ჩვენ გვინდა რომ ვისწავლოთ რაღაცნაირად და თუ ადამიანებს ვეუბნებით რამეს, ანუ გუჯეროდეს რომ რასაც ვეუბნებით ის მართალია და რასაც ვეუბნებით იმის გამკეთებლები ვართ. ესა გვაქვს მეგონი გადასააზრებელი ამ წუთას ჩვენ პირადად. სხვასაც მარა სხვისას მე არ ნერვიულობ, იმიტომ რომ მაინც ვერ ვახედრებ ვერაფერს. მადლობა პასუხისთვის. ევრო რეკომენდაციების შესრულებაზეც უნდა გითხოთ აუცილებლად. ამ შედეგით რა რეალობაც დღეს არის, რა შეგიძლიათ თქვათ? წავიციეთ წინ თუ არა და ზოგადად საინტერესოა ელი თუ არა სტატუს კანდიდატის სტატუსის მიღებას წელს? ამ სტატუს ხოთი რაც ახლა გვაქვს, მე მგონი არავინ არ ელოდება და გულყოლობა იქნება ეს ასე იყოს. მე ველოდები იმ შემთხვევაში თუ რა საკვირველია გარემოებები შეიცვალება და ჩვენ მართლა მოახერხებ დეპოლარიზაციას, ადგილს ვიპოვით რაღაცნაირად იმისთვის რომ ერთმანეთს დაველაპარაკოთ და გვენდომება ინტეგრაცია დასავლეთში. ახლა არც გვინდა და თორცა შე რაღაც არ გინდა, იქ არავინ არ დაკვატიჟებს ასეთ დროს ჩემი აზრით. დიდი მადლობა, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო პირდაპირ ეთერში.